Zedakalaki Soriata Sodot, Hitlis Budget, Avariulis Sahlebis, Chanas Webis Processida, Sajaro Barabis, Hanam Shomlebis, Anas Raureba, Pirda Pirichartua Merida. Mihail Saakashvili's process is Sakalako Sasamartloshi Izqeba. Მოგესალმებით, მე ჟურნალისტი ნათია სონღულაშვილი ვარ. Ამ წუთებში თბილისის მთავრობის ხდომა იწყება პირდაპირ ეთერში ვრთავთ კახა კალაძეს. Დიახშობის მეგობრებო, მოგესალმებით ყველას. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ახალი წლის შემოგზანებას. Ისურვებ, რომ 2024 წელი დადებითი ემოციებითა და კარგი ამბებით გაგეტარებინოთ. Დარწმუნებული ვარ, რომ 2024 წელი კიდევ უფრო მეტი გამარჯვებების, წარმატებებისა, სიხარულის მომტანი იქნება ჩვენი ქვეყნისთვის, ჩვენი ულამაზესი დედაქალაქისთვის და რა თქმა უნდა ამ ქვეყანაში მცხოვრები თითოეული ადამიანისთვის. Წელს დედაქალაქი ახალ წელს ტრადიციულად დატვირთული პროგრამით შეხვდა. 2024 წლის შობა ახალი წლის დღესასწაულებისადმი მიძღვნილი ღონისძიებები 7 იანვარს დასრულდა, რომელიც 23 დღის განმავლობაში მიმდინარეობდა. Გასულ წლებთან შედარებით საახალწლო ღონისძიებები წელს კიდევ უფრო მასშტაბური და მრავალფეროვანი იყო. Ეს გამოიხატა ორბელიანის მოედანსა და დედაენის ბაღში მისული დამთვალიერებლების განსაკუთრებით დიდი რაოდენობით და საერთაშორისო გამოცემების გამოხმაურებით. Მე მინდა ყველა იმ ადამიანს მადლობა გადაუხადო, ვინც სტუმრობდა ჩვენ საახალწლო სოფელს და ძალიან მიხარია, რომ ეს ტრადიცია ჩამოყალიბდა და საახალწლო წინა საახალწლო დღეებში არის კონკრეტული სივრცე, ადგილი, სადაც ნებისმიერ ადამიანს შეუძლია მივიდეს, გაერთოს, დაისვენოს, მიიყვანოს თავიანთ შვილები, შვილიშვილები და ასე შემდეგ. Მინდა გაწეული შრომისთვის მადლობა გადაუხადო დედაქალაქის მერიის თითეულ თანამშრომელს, ვინც ამ დღესასწაულის შექმნაში შეიტანა წვლილი. Მინდა მადლობა გადაუხადო თბილისის მუნიციპალური ინსპექციის განსაკუთრებით 60 თანამშრომელს, რომლებიც საახალწლო ღონისძიებების ლოკაციებზე მუდმივ რეჟიმში წესრიგის უსაფრთხოებისა და პიროტექნიკის გამოყენება რეალიზაციასთან დაკავშირებულ საკითხებს უზრუნველყოფდნენ. Მადლობას ვუხდი თბილ სერვისის ჯგუფის თანამშრომლებს, რომლებიც ნოემბრის დასაწყისიდან დედაქალაქის მორთვასა და გალამაზებაში არიან ჩართულნი. Საახალწლო ღონისძიებების ადგილებში კი სისუფთავისა და განათლების გამართულობას მუდმივად უზრუნველყოფდნენ. Საახალწლო სოფლის შენებაში გაწეული უდიდესი წვლილისთვის განსაკუთრებული აღნიშვნის ღირსია საქართველოს ბანკი, კოკა-კოლა და ვისოლ ჯგუფი. Მადლობას ვუხდი კერძო კომპანიებისა და ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს, რომლებმაც ქალაქის მთავრობასთან ერთად საახალწლო ღონისძიებების იერსახის შექმნაში იზრუნეს. უამრავი ადამიანი იყო ჩართული, არ მინდა ვინმე გამორჩეს, ყველას ძალიან დიდი მადლობა მინდა გადაუხადო. Ასევე მინდა მადლობა გადაუხადო შინაგან საქმეთა სამინისტროს, საპატრულო პოლიციას თანამშრომლობისთვის, იმიტომ რომ მნიშვნელოვანი იყო წესრიგის უსაფრთხოების დაცვა საახალწლო სოფელში და ზოგადად საახალწლო ღონისძიებების დროს. Რა თქმა უნდა, მადლობა მინდა გადაუხადო მედიას, მედიის წარმომადგენლებს, იმიტომ რომ ყოველდღიურად ხდებოდა გაშუქება იმ სილამაზის, იმ ღონისძიებების, რომელიც თბილისთან იყო დაკავშირებული და მართლაც გულსვლელად უნდა ვთქვა, რომ ჩვენი ქალაქი განსაკუთრებულად ლამაზი იყო და შემთხვევით არ არის ის, რომ მსოფლიო გამოცემებში თბილისზე ძალიან ბევრს საუბრობდნენ და რა თქმა უნდა ეს ყველას ჩვენი წარმატება არის და აქ მხოლოდ დედაქალაქის მერიის თანამშრომლებს მხოლოდ დედაქალაქის მერიის თანამშრომლები არ არიან, რა თქმა უნდა, მთელი ქალაქის, ამ ქალაქში მცხოვრები ადამიანების დამსახურება, იმიტომ რომ ჩვენ ყველა ამ ქალაქს ვემსახურებით და ჩვენი სურვილია, რომ ეს ქალაქი იყოს საუკეთესო, ჩვენი ულამაზესი თბილისი კიდევ უფრო ლამაზი, კიდევ უფრო მიმზიდველი და მე ძალიან მიხარია ეს აღიარებები. თუმცა პირობას გაძლევთ, რომ მომდევნო წლები კიდევ უფრო საინტერესო, კიდევ უფრო მასშტაბური და სასიამოვნო იქნება, მაგის პირობას გაძლევთ.
Gonizie Bashi, cel sata sobit Adamiani, monacile obdarogot kitharit, musicaluri, upebi, gundebi, sabavșo, studiebi, cecuisada simperi, ansablebi, saestrado, șemstrulebi, animatorebi, da sva, minda, elas matloba gada uhado, cel zgansa cu trebula, didi interesi, hosa, halslo, bazar și monacile obaze, și ozda sami driz ganmalo bashi, jamurat, armod genili, ho, oras, odhmozdat, hra, mecarme, da, asta mutzdam odhi cu ebis obiecte. Minda cu elas, madlubam, kada gihadot, megobrebo, martlat, zalian lamazi, kochoni sa ahaslo sopelis, zalian sasiamuno, karimo iko, agnișnul drepsi, da, rogurz githarit, mondenut lebis gamolubași, kide upro sa intereso ich nebam čueni kalaki. Minda biugetan dacă și rebit, biugeti și struleba sunt dacă și rebit, informația. Mogatodot, gasul lius biugetan dacă și rebit, orieta sus da samica ili sa konoc armate bit da ihura, rați imas nici na strom, biugeti și struleba, odhmozdat hutmet procentam diam, rați și heba, sa și mosavlo, națils, misi și struleba da ahloibit, asi milioni lari taris, kada čarbebuli. Carta amisă, garcoului, tanhebiți, în acest dat pe buli, samu și-au obidan. Gadmokuarom, melis, damatebiți, ce mă s-au leptat, nertat, clienata, isa heba, min dinare, tlis, biugeci. Am cola prin angamon dinare, ori ata s-o dau tlis, tlis, biugeci, romelic, miliard, și uida samu zda, sam milion lari s-o denobit, tam tkitsta, de dacă la chisacre buloși, gahteba, miliard, tsras, samu zda, sami milion lari. Rați, sașo leba, smogcem, scala chestui, supromitim, nici nu lovani, dat armatebuli proiectebi karma khortsiul. Pirobas gadzlebtrom 2024 წელი კიდევ უფრო შტამბიჭრავი იქნება ჩვენი ქალაქისთვის, ბევრი საინტერესო პროექტის განხორციელება იგეგმება. Ყველა ვისაც ამ ქალაქის წინსვლა განვითარება უხარია, ფიქრობ ხედავს 2017 წლიდან მოყოლებული თუ როგორ იცვლება ჩვენი ქალაქი. Რამდენი საინტერესო და მნიშვნელოვანი პროექტები Horcil debat, schadi am samușaueb, stanahlav, scarcouli, discomforti, magram, nu, schanairat, mă govorebo, și uzlebeliat, zaliam beugier, mitkwams, este, broad, gwindarom, is samușaueb, sada cevdivar, zireulat, ihos, palaperi, kaketebuli, mocestrigebuli, ihos, palaperi, tavis, mitiskweša, comunicație bit, da. Nu e stratul unde aici, garcoul disconfort. Tu m-ai spus, airat, ce uzlebeli. Aserom, unde nu ți-ai lim, s-a cumut sa interesoi kneba, ahali, parke bis, sam șenul, sam șau, bit, da, sam bit, sa reabilitație, sam șau, bit, da, se șemdec, a șemdec, a gargaua gzele, brat, mă unda, ce tot am oguia nebit, upro detalurat, mi-o atsuit, sa zuga doi bas, informația, si mă sunt dacă și rebit, ai stamate, biti resurse, bi romelis. Ai sa hebat, pilisis, biugeci, da, de dacă la chestii biugeci, ikneba miliard, hras, samus da, sam milioni lari, aset biugeci, cer de dacă la xarconia, informația, mi-o atsuit, tu, rogor, gadana cel de ba, nici nu li tan hebi, da, ra, proiecte bi, ikneba, cam hurțile bule, orieta, sos da, odhi, listuis. Როგორც მოგეხსენებათ, პრემიერ-მინისტრ ირაკლი ღარიბაშვილის გადაწყვეტილებით, ყოველწლიურად საჯარო უწყებებში დასაქმებულთა ხელფასი 10%-ით იზრდება და რა თქმა უნდა, მუნიციპალიტეტშიც აქ მომუშავე ადამიანებისთვის ხელფასების მატება მოხდება 10%-ით. Minda ასევე ინფორმაცია მოგაწოდოთ იმასთან დაკავშირებით, რომ დედაქალაქის მუნიციპალიტეტის მთავრობის გადაწყვეტილებით მიმდინარე თვიდან თბილისის ყველა საჯარო ბაღის 11188 თანამშრომელი 15%-ით მომატებულ ანაზღაურებას მიიღებს. ეს არის ადამიანები, რომლებიც ძალიან მნიშვნელოვან შრომატევად და საპასუხისმგებლო საქმიანობას ეწევიან და ამ ადამიანის ხელფასები არის ძალიან დაბალი. შესაბამისად, გადაწყვეტილება მიღებულია, რომ 15%-ით მოხდეს მომატება. Minda ასევე ინფორმაცია მოგაწოდოთ ზოგადად ბაღებთან დაკავშირებით, ეს არის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი სენსიტიური თემა ჩვენთვის და 2017 წლიდან, როდესაც ჩვენ პირველად დედაქალაქის მოსახლეობის უმრავლესობა მაგურჩია, ერთ-ერთი მთავარი მიმართულება იყო, რა თქმა უნდა, მიგვეხედა არსებული ინფრასტრუქტურისთვის, მოგვეწესრიგებინა, ახალი აგვეშენებინა, იმიტომ რომ როდესაც საუბარია ბავშვებზე, შვილებზე, მომავალთა ობებზე, ნუ რა თქმა უნდა, აქ ყოველთვის იქნება განსაკუთრებული ძალისხმევა, განსაკუთრებული ყურადღება,
მიმართული რომ ჩვენ შვილებს, ჩვენს პატარებს ნორმალურ გარემოში სწავლის და განათლების მიღების შესაძლებლობა ჰქონდეთ. Უბრალოდ ინფორმაციის სახით მინდა მოგაწოდოთ, რომ 2017 წლიდან დღემდე ჩვენ შევძელით 23 ახალი ბაღის აშენება და რეაბილიტაცია ჩაუტარეთ 11 ბაღს, რომელიც იყო მძიმე მდგომარეობაში. Რა თქმა უნდა, ჩვენ მხოლოდ ამით არ შემოვიფარგლებით, ვაგრძელებთ მუშაობას ამ მიმართულებით და ხედავთ თუ როგორი სტანდარტი შემოვიღეთ ბაღების ინფრასტრუქტურის თვალსაზრისით. Შეიძლება ითქვას, რომ ბევრ ევროპულ თანამედროვე ქალაქსაც შეიძლება შეშურდეს ასეთი ინფრასტრუქტურით, რომელსაც ჩვენ ვაკეთებთ და რა თქმა უნდა, ეს სტანდარტი იქნება მაქსიმალურად. Უსმენდით კახა კალაძეს. Თბილისის საქალაქო სასამართლოში მიხეილ სააკაშვილის პროცესი იწყება, საქმე ეხება ბიუჯეტიდან 9 მილიონი ლარის გაფლანგვას. Წინასწარი ინფორმაციის ცხდომა სავარაუდოდ ბრალდებული დისტანციურად დაესწრება. მარიამ ქართველიშვილი გაგვაცნობს დეტალებს. Natia, რამდენიმე წუთში უნდა დაიწყოს საქალაქო სასამართლოში 9 მილიონი ლარის ბიუჯეტიდან გაფლანგვის საქმე. Ჯერჯერობით უცნობია, დაესწრება თუ არა დისტანციურად ბრალდებული და მსჯავრდებული მიხეილ სააკაშვილი. Ვიცით, რომ ვივამედის კლინიკიდან უნდა გამოიგზავნოს შესაბამისი დოკუმენტი, სადაც სააკაშვილის პოზიცია იქნება ჩამოყალიბებული. Იმასთან დაკავშირებით სურს თუ არა მას, რომ დღევანდელ სასამართლო პროცესს დაესწროს. Რაც შეეხება თავად სისხლის მართლის საქმეს და პროცესს, ცნობილია წინასწარ, რომ დაცვის მხარეს მიხეილ სააკაშვილის უფლება დამცველებს ყავთ გამოძახებული თემურ მღებრიშვილი, რომელიც 2014 წლებში იკავებდა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსის თანამდებობას და როგორც თემურ ჯანაშიამ სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის ყოფილმა უფროსმა, რომელიც ასევე არის ბრალდებული სააკაშვილთან ერთად 9 მილიონი ლარის გაფლანგვის საქმეში, მთავარი კითხვები სწორედ თემურ ჯანაშიას აქვს. თემურ მღებრიშვილთან ამბობენ ადვოკატები და თავად ბრალდებული ჯანაშია, რომ 2014 წელსაც გაიცემოდა ხარჯები პირადი მიზნებისთვის. ამ შემთხვევაში გულისხმობენ პრემიერ-მინისტრის ხარჯებს. თუმცა ჩვენ კითხვაზე, რომელიც დაუსვით თემურ ჯანაშიას, რომ იყო თუ არა ეს ხარჯები პირადი მიზნისთვის გაწეული, ამ შემთხვევაში დაცვის მხარეს ასეთი პასუხი აქვს, რომ მათ შორის პრეზიდენტი სააკაშვილი საკუთარ ხარჯებს გასწევდა სწორედ პირადი მიზნებისთვის, ჯანმრთელობისთვის, ბოტოქსისთვის, ასევე ტროპიკულ ქვეყნებში დასვენებისთვის, თუმცა ეს ყველაფერი, როგორც თავად ამბობენ, კეთდებოდა ქვეყნისთვის. ბატონი თემურაზ მღებრიშვილი იკავებდა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსის თანამდებობას ანზორ ჩუბინიძის შემდგომ პერიოდში და ჩვენ გვაქვს წარმოდგენილი განკარგულება, როდესაც სახელმწიფო დაცვის სპეციალურ სამსახურს დაევალა სპეცრეისის ხარჯის ანაზღაურება პრემიერ-მინისტრის განკარგულების საფუძველზე და სწორედ ამ კომპონენტში ჩვენ გვაინტერესებს მისი პასუხები კითხვებზე. ვალდებული იყო თუ არა ზოგადად სამსახური შეესრულებინა, ვის დაქვემდებარებაშიც იყო მისი განკარგულებები და ყოველგვარი რევიზიის, ყოველგვარი წინაპირობების გარეშე ეს იყო თუ არა სავალდებულო. ეს არის დოკუმენტალურად დადასტურებული და იმედი გვაქვს ბატონი თეიმურაზიც სასამართლოს ხდომაზე იგივეს დაგვიდასტურებს. ჩვენ ყველა შემთხვევაში ვიძახით ერთ რამეს, რომ სახელმწიფოს ხელმძღვანელს აქვს ვალდებულებები, მას აქვს საპროტოკოლო ხარჯები, მას აქვს მგზავრობის ხარჯები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამისთვის გამოცემს ის განკარგულებებს და სახელმწიფო და სპეციალური სამსახური ამ განკარგულებებს ასრულებს. რაც შეეხება ახლა მოცემულ შემთხვევაში, ჩვენ არ ვიძახით, რომ ეს არის დანაშაული, ეს არის ჩვეულებრივი, ასე ვთქვათ, ყოველდღიური სამუშაო, რასაც დღესაც ასრულებს სახელმწიფო და სპეციალური სამსახური, დღესაც გამოცემს, ვთქვათ, პრემიერ-მინისტრი განკარგულებებს. Როგორც უკვე გითხარით, ჯერჯერობით უცნობია, დაესწრება თუ არა დისტანციურად ბრალდებული და მსჯავრდებული მიხეილ სააკაშვილი. სააკაშვილს პროკურატურა 9 მილიონი ლარის ბიუჯეტიდან გაფლანგვას ედავება. ამ საქმეშივე არის ბრალდებული თემურ ჯანაშია, რომელიც იკავებდა თანამდებობა სახელმწიფო სპეციალური დაცვის სამსახურის უფროსის თანამდებობას. ორი ბრალდებული ყავს ამ სისხლის სამართლის საქმეს. პროკურატურას კი 10 ტომი მტკიცებული
მტკიცებულებაქვს საუბარია წერილობით მტკიცებულებებზე, რომელიც არის გრიპით საიდუმლო ხარჯები და ამ ხარჯებს შორის არის მაყურებელს შევახსენებ ისეთი დოკუმენტები და ხარჯები, როგორიც არის მაგალითად ბოტოქსი, ასევე მოგზაურობა თანაგუნდელებთან ერთად ტროპიკულ ქვეყნებში, ასევე ძვირადღირებული საჩუქრების ამსახველი ქვითრები და სხვა, სულ 10 ტომი მტკიცებულებაა და დღეს დაცვის მხარე კითხავს თემურ მხებრიშვილს, რომელიც 2014 წელს იკავებდა სახელმწიფო დაცვის სპეციალური სამსახურის უფროსის თანამდებობას, თუმცა ჯერჯერობით უცნობია მოვა თუ არა საქალაქო სასამართლოში თემურ მხებრიშვილი და დაუსვამენ თუ არა მას შეკითხვებს დაცვის მხარე. Პირდაპირ ეთერში მარიამ ქართველიშვილი საუბრობდა. Სამების ტაძარში მომხდარ ფაქტზე შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება წვრილმანი ხულიგნობის მუხლით დაიწყო. Საქმის მასალები შემდგომი რეაგირებისთვის სასამართლოში გადაიგზავნება. წმინდა მატრონას ხატს საღებავი შეასხეს. სასულიერო პირების ინფორმაციით ეს აქტივისტმა ნატა ფერაძემ გააკეთა. Შემდეგ ჯერზე ფერთა პალიტრას დავდებდა, ზუსტ ფერს შეგითანხმებთ, დაწერა სოციალურ ქსელში ნატა ფერაძე. Სოლზე თავდამსხმელი გიორგი კავლელაშვილი სამართალდამცველებს ჯერ არ დაუკითხავთ, რადგან ის გულმკერდის არეში მიყენებული თვით დაზიანებით ამდრომდე რეანიმაციაში რჩება. გამოჯანმრთელების შემდეგ მას საპატიმროში გადაიყვანენ. მკვლელობის მოტივი უცნობია. ქმარმაც სოლი ღამით დაჭრა, სახლში ბრალდებულის მამა და წყვილის 4 თვის ჩვილი იმყოფებოდნენ. დაჭრილი ახალგაზრდა ქალი კლინიკაში გადაიყვანეს, თუმცა ექიმებმა მისი გადარჩენა ვეღარ მოახერხეს. Pacientis ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილური რჩება ამ დროისთვის გაუარესების გარეშეა. Pacienti იმყოფება ისევ რეანიმაციულ განყოფილებაში, გუშინ ჩაუტარდა კარდიოქირურგიული ოპერაცია, გულის ჭრილობა იყო და გაიკერა ჭრილობა. Ამ დროისთვის პაციენტის მდგომარეობა სტაბილური რჩება გაუარესების გარეშე. კონტაქტურია პაციენტი. Pacientis დაკითხვა დღეს არ მოხდება. Გარემოს ეროვნული სააგენტოს გაფრთხილება მოსახლეობას რთული მეტეოროლოგიური პირობების გამო სინოპტიკოსები მთიან და მაღალმთიან რეგიონებში ზვავსა შიშროებას ვარაუდობენ. საქართველოს მასშტაბით კი ნალექს მთასა და მაღალმთაში თოვს, ნისლ ქარბუქს და ზების მოყინვას ელოდებიან. Დასავლეთ საქართველოს დაბლობს, აქ ჰაერის მაქსიმალური ტემპერატურა გვექნება 7-12 გრადუსის ფარგლებში. მთაში გვექნება 0.5 გრადუსი, ხოლო მაღალმთაში -1 პლუს 4 გრადუსი. აღმოსავლეთ საქართველოში წყალთ იქნება დრო გამოშვებით რუბლიანობის მომატება. ბარში გვექნება 2.7 გრადუსი, მთაში გვაქვს -1 პლუს 4, ხოლო მაღალმთაში -5.0 გრადუსი. თბილისშიც იწვიმებს, დილით შენარჩუნდება ნისლი. მოსახლეობას ვაფრთხილებთ, რომ რაც შეიძლება თავი შეიკავოს ზედმიწისა და ადგილებისაგან მთიან და მაღალმთიან ზონებში. ქრონიკა დასრულებულია, პირდაპირ ეთერში 14 საათზე დაუბრუნდებით დროებით.